აჭარაში გაზრდილ ტურისტულ ნაკაცად და სტატისტიკურ მონაცემებზე ისაუბრეს დღეს აჭარის მთავრობის ხდომაზე. თორნიკე რიჟვაძის ინფორმაციით, ვიზიტორთა რაოდენობა მომატებულია როგორც ზღვისპირა ქალაქებში, ისე მაღალმთიან ადგილებში. გაზრდილია საერთაშორისო ფრენებიც, ისაუბრეს ახალი სასწავლო წლის მოსამზადებელ პროცესზეც. აქცენტი გაკეთდა ახალ პროგრამებსა და ინიციატივებზე, რისთვისაც გამოიყოფა 300,000 ლარი. და ქართველი ხალხის ისტორიულ არქივს 2017 სეზონის დასაწყისშივე მიუხედავად არაერთი მცდელობისა ომის პარტიის და მათთან დაკავშირებული რადიკალური ჯგუფებისა, რომელთა მთავარი მიზანი იყო ყალბი და დეზინფორმაციული კამპანიის შედეგად პირდაპირ თქვათ ჩვენი ხალხის შემოსავლის გარეშე დატოვება, ეს წარუმატებელი აღმოჩნდა ყველა ბოლო სტატისტიკა და რეგიონში ასევე განსაკუთრებით ზღვისპირა ქალაქებში, ბათუმში, ქობულეთში და მაღალმთიან აჭარაში განხორციელებული ვიზიტების სტატისტიკა ცხადყოფს, რომ ყველაფერი მიდის გეგმის შესაბამისად. რეგიონში საზღვაო ტურისტული სეზონი მიმდინარეობს წარმატებით. უნდა ითქვას, რომ ზარდი დინამიკა გვაქვს ყველა მიმართულებით. გაზრდილია შემოსავლები მოგზაურობიდან რეგიონში, ასევე გაზრდილია საერთაშორისო და შიდა ვიზიტების რაოდენობა 56%-ით 2022 წელთან შედარებით. ახალი სასწავლო წლისთვის მზადების პროცესი აქტიურ ფაზაშია შესული. ჩვენ ძალიან ბევრი სიახლით ხვდებით ახალ სასწავლო წელს, მათ შორის არის განსაკუთრებით ხაზგასასმელი ის გარემოება, რომ მილიონ ლარამდე ღირებულების სასკოლო ინვენტარი იქნება შეტანილი უკვე ახალი სასწავლო წლისთვის საჯარო სკოლებში.